ჩემი ციფრია ეს. ჩემი ციფრია. 50. დაბლა. 50 ზემოთ არის. შენ უნდა მკითხო რა ჩემ ციფრზე, ანუ და მე პასუხობ შენ მართლა ციფრი დაბლა რა. მე სწორი ვუთხარი? კი, შენ სწორად უთხარი. შენ კითხულობ ციფრს და მე გეუბნები ზემოთ არის ან ქვემოთ რა. მე როცა ბორდ გეიმებს მიხსნიან. მიშოს ციფრი უნდა გამოიცნო. აა, კაი. 10-ზე მაღლაა. ერთი ციფრი უნდა თქვა. და მე ვიტანდი ან ზემოთ ან ქვემოთ. 45. ქვემოთ. 0. ზემოთ. ჩავინიშნო. რა მე მინიშნა და შენ როგორც გინდა. 60. დაბლა. 14. მაღლა. 20. დაბლა. 35. მაღლა. 10. დაბლა. აი მე ვარ 50-სა და 35-ს შორის. 41. მაღლა. 7. მაღლა. თან გაეცინა. რა ციფრზე გაეცინებოდა? იქ 7 არ არის აშკარად. 48. მაღლა. 8. კი! და შენი 59 არის. 67 იყო. 50 თქვა დაბლაო. არა, 50 მაღლაო, მერე გადაგიკეთა. აა, დაბლა ჩავიწერე, თორე მივხვდი რომ ეგრევე რომ 6-7 იქნებოდა.